გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის პოდკასტების სერია გამონათქვამები და წერილები. დღეს კი თქვენ ამ პოდკასტში მოისმენთ დასავლეთის სინდისის ალბერ კამიუს 20 ციტატას. შესავალი ზოგიერთი საინტერესო ცნობები და ფაქტები ალბერ კამიუს შემოქმედებითი საქმიანობის შესახებ. ჩემი უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ ყველაფერს ვაცნობიერებ. ალბერ კამიუ. ჯერ კიდევ სიცოცხლეში ალბერ კამიუს დასავლეთის სინდისი და მსოფლიო ინტელიგენციის ფიქრების ბრძანებელთა ერთ-ერთი ბრწყინვალე წარმომადგენელი უწოდეს. მისი შემოქმედება და შეხედულებები არსებითად განსხვავდებოდა კლასიკური ლიტერატურისაგან. მან ერთ-ერთმა პირველმა განაცხადა მხატვრულ ლიტერატურაში, რომ სამყარო არ არის გონივრულად მოწყობილი. ასევე ერთ-ერთი პირველია, ვინც ყოფიერების აბსურდულობის დასკვნამდე მივიდა. კამიუს თანახმად არ არის საჭირო ცხოვრების უმნიშვნელოვანესი აზრის ძიება. უბრალოდ უნდა ვიცხოვროთ. 1957 წელს იგი ნობელის პრემიაზე იყო წარდგენილი ლიტერატურის დარგში შემოქმედებისათვის, რაც ნათელს ხდის პრობლემებს, რომლებსაც თანამედროვეობა ადამიანის ცნობიერების წინაშე აყენებს. ციტატა პირველი. ცხოვრება ძალიან სწრაფად გადადის შოვაში. ადამიანს ფულის შოვნა სურს ბედნიერი ცხოვრებისთვის, თუმცა საბოლოოდ მთელი ძალისხმევა და ცხოვრებისეული სიტკბო მის მოპოვებას ხმარდება. ბედნიერება მივიწყებულია, საშუალება კი მიზანთან გაიგივებული. ციტატა მეორე. ჭეშმარიტი გულუხობა მომავალთან დაკავშირებით გულისხმობს ყველაფრის ჭეშმარიტებისთვის მიძღვნას. ციტატა მესამე. ვერასოდეს გახდებით ბედნიერი, თუ კი გამუდმებით იმის ძიებაში იქნებით, თუ რაში მდგომარეობს ის. ასევე ვერასოდეს იცხოვრებთ, თუ კი ცხოვრების მიზანს დაუწყებთ ძებნას. ციტატა მეოთხე. მნიშვნელოვანი შეკითხვა, რომელსაც პასუხი პრაქტიკაში უნდა გაეცეს, შემდეგია. შეიძლება იყო მარტოხელა და ბედნიერი. ციტატა მეხუთე. ვინც არაფერს გასცემს, არაფერი აბადია. ყველაზე მეტი უბედურება ის კი არ არის, რომ არავის უყვარხარ, არამედ ის, რომ შენ თვითონ არ გიყვარს. ციტატა მეექვსე. მოგზაურობა როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი და სერიოზული მეცნიერება საკუთარი თავის ხელახლა აღმოჩენაში გვეხმარება. ციტატა მეშვიდე. იქ, სადაც ყველაზე მეტი საშიშროებაა, ყველაზე დიდი იმედია. ციტატა მერვე. ადრე თუ გვიან მოდის დრო, როცა არჩევანი უნდა გაკეთდეს დაკვირვებასა და მოქმედებას შორის. ადამიანად ჩამოყალიბება სწორედ ამას გულისხმობს. ციტატა მეცხრე. არც ერთი გენიალური ნაწარმოები არასოდეს ყოფილა დაფუძნებული სიძულველზე ან სისხლზე. ციტატა მეათე. სასოწარკვეთის ჩვევა ბევრად უარესია თვით სასოწარკვეთილებაზე. ციტატა მეთერთმეტე. გენიალურობა შეიძლება მხოლოდ წარმავალი შანსი აღმოჩნდეს, მხოლოდ მუშაობასა და ნებისყოფას შეუძლია მისი დიდებად გადაქცევა. ციტატა მეთორმეტე. შეუძლებელია გულგრილი იყო უსამართლობის მიმართ, უსამართლობასთან ან თანამშრომლობენ, ან ებრძვიან მას. ციტატა მეცამეტე. სკოლა ისეთი ცხოვრებისთვის გვამზადებს, რომელიც სამყაროში რეალურად არ არსებობს. ციტატა მეთოთხმეტე. ეს სამყარო აზრს არის მოკლებული და ის, ვინც ეს გააცნობიერა, თავისუფლებას მოიპოვებს. ციტატა მეთოთხმეტე. ნუ დაელოდებით მკაცრ სამსჯავროს, ის ყოველდღიურად ხდება. ციტატა მეთექვსმეტე. სწორედ თავისუფალი არჩევანი აყალიბებს პიროვნებას, ყოფნა საკუთარი თავის არჩევას ნიშნავს. ციტატა მეჩვიდმეტე. სჯობს ღარიბი იყო და თავისუფალი, ვიდრე მდიდარი ტყვე. ბუნებრივი ადამიანებს სიმდიდრეც სურთ და თავისუფლებაც. სწორედ ამის გამო ზოგჯერ ღარიბ მონებად იქცევიან. ციტატა მეთვრამეტე.
ჩემი უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ ყველაფერს ვაცნობიერებ. ციტატა 19. თავისუფალი მხოლოდ ის არის, ვისაც იმის ფუფუნება აქვს, რომ საკუთარი თავი არ მოატყუოს. ციტატა 20. ნუ ივლი ჩემ წინ, შესაძლოა ვერ დაგეწიო. ნუ ივლი ჩემ უკან, შესაძლოა შეცდომით სხვაგან წაგიყვანო. უბრალოდ ჩემ გვერდით იარე და ჩემი მეგობარი იყავი. დასასრული. მადლობა რომ გვისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.